კი, რა ვიცი. გამძაფრებული ნოსტალგიის ბრალი შეიძლება იყოს. მე ვიფიქრე რომ შეიძლება აკლიმატიზაციის, იმიტომ რომ მაინც აქ ცივა, იქ ცხევა. მაგრამ აი ურთიერთობის მხრივ იქ რა იდეალურად იყო, იცით ყველაფერი, აი მეთქი დალაგდა, მაგრამ აი დაადგა თუ არა ფეხი ეგრევე სადა ხარ, რატო იგვიანებ, რატო მუშაობ, რატო არ ისაუზმე? არ გამოგვდის აქ ეგ ფრანგული ტოსტი და მაგიტო. ყიყლიყოა ეგ. ხო მჭირს, ჰა? რა ქვია ამას? პმდ. რა? პოსტმოგზაურობის დრამა. კლასიკური შემთხვევაა. დამეშველება რამე? პირველ რიგში მოგზაურობა სულ თავიდან უნდა დაიწყოთ. იყიდე ფრენის ბილეთები განაწილებით Ticketfly-ზე და გადაიხადე 0 ლარი დღეს.